21 მაისის ღამეს მომხდარი ავტოსაგზაო შემთხვევის დროს დაზარალებული პირი გონზე მოვიდა. ექიმების ინფორმაციით პაციენტმა მათ თავისი ვინაობა დაუსახელა. ის ბაზალეთის მკვიდრი ვასილ ნატრაძეა. მკურნალი ექიმის განცხადებით პაციენტის მდგომარეობა საგრძნობლად გაუმჯობესდა და ის უკვე კონტაქტურია. ავტოსაგზაო შემთხვევა 21 მაისის ღამის პირველის ნახევარზე ლაგუნა ვერესთან მოხდა. სუბარუს მარკის ავტომობილი, რომელსაც მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელი თამარ უხაძე მართავდა, ფეხით მოსიარულეს დაეჯახა. მისმა თანხლებმა ლერი გუშარაშვილმა, რომელიც დაზარალებული თან ერთად გზის სახიფადო მონაკვეთს კვეთდა, იმ ღამესვე განაცხადა, რომ ორივე მათგავი ნასვა მდგომარეობაში იმყოფებოდა. ნარკოლოგიურმა ტესტმა დაადგინა, რომ თამარ უხაძე მანქანას ხიზელ მდგომარეობაში მართავდა. კონტაქტში შემოდის, ლაპარაკობს, დაასახელა, რომ ის არის ვასიკო ნატრაძე და ცხოვრობს ბაზალეთში. მდგომარეობა მისი გაუმჯობესებულია გუშინდელთან შედარებით.